რა? მოწგანილი ვიყავი? ო, კი, არტომმა მიმატოვა. გაგიჟებული ვტიროდი. ისეთი მოწკანილი ვიყავი. ზლატა ყოველთვის მხიარული იყო. გახსნის უფლება არ მომცეს. გახსნის უფლება არ მომცეს. ზლატა. არ ვიცი, ამინდის ბრალია. ზოგადად შეუძლებელია იწინასწარმეტყველო რა დაემართება, მაგრამ 50% ენის ბრალია, 50% Wednesdays. ვიდეოების გადაღებისას კამერების წინ მორცხვები ხართ? სინამდვილეში ზოგჯერ კამერას ვერც კი ვამჩნევთ. მე მიყვარს კამერა, სერიოზულად. ხანდახან ოპერატორ ჟენეჩკას და კამერას საერთოდ ვერ ვამჩნევთ. ხანდახან გვავისწლება კიდეც რომ ვიდეოს ვწერთ. ეს რეალურია. უბრალოდ ისეთი შეხ ვსაუბრობ. კი, კარგი. სინამდვილეში კამერა არ გვაქვს. ახლა კი ალბათ მოკრძალების საკითხი. შეაფასეთ თქვენი გარეგნობა 1-დან 10-მდე. 7. მაშინვე ვიცი რომ ზედმეტად კრიტიკული ვარ საკუთარი თავის მიმართ. როგორ ამბობენ ხოლმე? კარგი. პრეტენზიული. მე ძალიან პრეტენზიული ვარ საკუთარი თავის მიმართ. ასევე ორი ფრჩხილი მაკლია. ეს ნახეთ? ერთადერთი რაც ჩემ თავში არ მომწონს, ჩემი ცხვირია. მეც. ღმერთო ჩემო, მეზიზღება ჩემი ცხვირი, ამიტომ ალბათ 7 ან 8..